Მოგესალმებით. Დღეს მინდა გესაუბროთ აკაკი წერეთლის გამზრდელზე. Აუცილებლად უნდა წარმოვაჩინოთ, ვინ სჯელოთ, გავაანალიზოთ და ვიაზროვნოთ. Მაგრამ რა მინდა რომ გითხრათ? Აუცილებლად ასევე უნდა გადმოგცეთ ერთი ძალიან თვალსაჩინო ნაზრევი აკაკი წერეთლის შემოქმედებიდან. ეს ეხება ლექს სულიკო. Თქვენ კარგად იცით, რომ მე ლექსების ანალიზით დავდე, ასე ვთქვათ, ვისაუბრე მის შესახებ და ვისაუბრე, რა თქმა უნდა, სულიკოს შესახებაც. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს მსმენელს, რომ ასე გულდასმით, ყურადღებით მისმენს საზოგადოება, არა მარტო უფროს კლასელთა, აბიტურიენტთა საზოგადოება, არამედ უფროსებიც, უფროსი თაობის წარმომადგენლებიც და აი ერთ-ერთი ასეთი თვალსაჩინო წარმომადგენელი გახლავთ მეცნიერი საზოგადო მოღვაწე, ბწყინვალე პიროვნება მერაბ ახტგომელაშვილი, რომელთანაც პირადად მქონდა მე საუბარი. Მან მოისმინა ჩემი ლექცია, მოისმინა ჩემი გადაცემა და სულ სხვა ინტერპრეტაცია მომაწოდა სულიკოს წარმოშობის შესახებ და ამან იმდენად დამაინტერესა მე, რადგან ლიტერატურულ წრეებში კრიტიკოსთა ნამუშევრებია ეს თუ ლიტერატურული ნამუშევრებია ეს თუ თვითონ განათლების მიერ სხვადასხვა გამომცემლობების მიერ დაბეჭდილი სკოლაში შეტანილი სახელმძღვანელოები არასდროს მომისმენია ამგვარი ვერსია და რა თქმა უნდა ეს იმდენად საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის, რომ არ შეიძლება არ შემოგთავაზოთ. Მინდა, რომ საზოგადოებამ, პატარებმაც, პატარებში მე გულისხმობ ჩვენს მოსწავლეებს, აბიტურიენტებს და უფროსმა თაობამაც იცოდეს ეს ძალზე საინტერესო ვერსია, რომელიც კიდევ ვამბობ, ცნობილი არ არის. Იგი დაუწერია ერთ-ერთ სკოლის მასწავლებელს. Ვერ გეტყვით ეს ვერსია, საიდან ჰქონდა მას მოსმენილი, მაგრამ როგორც ბატონმა მერაბმა საუბრისას მითხრა, ყოფილა ერთი ასეთი ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა პატარა თონეთში და აი ამ პატარა თონეთში, რატომ ვამბობ ამას, აკაკი წერეთელი ძალიან უყვარდა ხალხს და ის აი ამ ხალხში გაბნეული მარგალიტების სალაროს მფლობელი იყო. არგვეთი ეს უკაცრავად პატარა თონეთის ცხოვრები ადამიანი აი აქ ყოველთვის ჩამოდიოდა ხოლმე აკაკისთან და აკაკი პირადად მისგან კიდულობდა თურმე ნახშირს. ადრე იცით, რომ ნახშირი აუცილებელი იყო, რომ სახლებისთვის სჭირდებოდათ, გასათბობად სჭირდებოდათ, მას ეს სამეურნეო დანიშნულება ჰქონდა. ამ სოფელს პატარა დვალეთი ერქვა, ახლა პატარა თონეთი ქვია და აიქიდან ელოდებოდა ხოლმე საუკეთესო ნახშირეს და მხოლოდ მისგან ყიდულობდა იგი ნახშირს. Აღმოჩნდა ისე, რომ დაუგვიანია მას, არ გამოჩენილა კარგა ხანს და როგორც იქნა გამოჩნდა და როდესაც გამოჩნდა, რა თქმა უნდა, აკაკიმ კითხა მას, რომ სად იყო ამდენ ხანს, რადგან შემოაკლდა ნახშირი, რადგან გითხარით, რომ მხოლოდ მისგან ყიდულობდა.
მას უთქვამს, რომ ბატონო აკაკი, ისეთი რამ შეგვემთხვა. ჩემი ძმა სულიკო დაიკარგა, აღარცად ჩანს, არადა მას ყავდა დანიშნული და ჰყავს დანიშნული ულამაზესი ქალბატონი, რომელსაც მის გარდა არაფრის გაგონება არ უნდა, დღედაღამ ნერვიულობს, განიცდის, ტირის და ჩვენ ის ვერსად ვერ ვიპოვეთ და ამის გამო შემაგვიანდაო. რა თქმა უნდა, ძალიან შეწუხდა აკაკი, ძალიან განიცადა ეს ამბავი და მან ერთი სტროფი იქვე შექმნა, ასე ვთქვათ, საყვარლის საფლავს ვეძებდი, ვერ ვნახე და გარგულიყო, გულამოსყმელი ვტიროდი, სადა ხარ ჩემო სულიკო. ამის შემდეგ, ну, რა თქმა უნდა, ამ საუბრის, ამ დიალოგის შემდეგ, მენახშირე წავიდა თავის ადგილს დაუბრუნდა და გადის კიდევ ცოტა ხანი და როდესაც ისინი ხვდებიან ერთმანეთს ამასობაში, დაზამთრდა კიდეც და ისევ არ ჩანდა, ასე ვთქვა, დააგვიანა მენახშირემ და ზამთრის შემდეგ უკვე როცა ყინული დადნა და თოვლმა დნობა დაიწყო და უკვე შეეპარა გაზაფხულის სითბო, აი ამ იმას ზამთრის სუსხი აალაგა და უკვე გაზაფხულის მზის სითბო გადაინაცვლა, გადმოინაცვლა ბუნებაში, გამოჩნდა ეს ადამიანი და რა თქმა უნდა იკითხა მის შესახებ აკაკიმ და ძალიან ცუდი ამბავი მოისმინა, რომ სულიკო უპოვიათ, ასე ვთქვათ, როდესაც გადაიზამთრა, უპოვიათ სრულიად მარტო გაყინული. ამან იმდენად იმოქმედა აკაკი წერეთელზე, რომ მან ზანზალაკებიან ეტლში ჩასვა ეს მენახშირე და მასთან ერთად გადაწყვიტა, რომ პატარა თონეთში, ანუ დვალეთში ჩაბრძანებული იყო და ისინი სწორედ იმ დროს მივიდნენ საფლავზე, სულიკოს საფლავზე, როდესაც დამხობილი იყო ახალგაზრდა შავებში ჩაცმული ქალი მის საფლავზე და მოთქმით ტიროდა. ამან ძალიან იმოქმედა აკაკიზე და მან ამ ერთსტროფიან ლექს, რომელიც თავის დროზე მიუძღვნა უცბად, ექსპრომტად, შემდგომ უკვე იგი განავრცო და ჩვენ მივიღეთ ამგვარი ლექსი. შემდეგ მასზე დაიწერა საოცარი მუსიკა და აი ერთხელაც, როდესაც გაისმა საოცარი მუსიკის ჰანგები სულიკოსი, ვარინკა, მისი საცოლე, გადავარდაო და როდესაც ეს სიტყვები მოისმინა, უკვე ჯერ ლექსი მუსიკად აჟღერებული, იმდენად იმოქმედა მასზე, გადავარდა და სული განუტევაო და აი სწორედ ამგვარი ვერსია მოგვაწოდა ბატონ მერაბ ახტგომელაშვილმა, რომელიც მინდოდა რომ გცოდნოდათ, რადგან კიდევ ამბობ, იგი არ არის დღესაც ცნობილი ლიტერატურული საზოგადოებისთვის და საკმაოდ საინტერესო ვერსია და დიდი პატივისცემა ჩემგან ბატონ მერაბს, არაჩვეულებრივი მეკართულეა, არაჩვეულებრივი სიტყვის პატრონი, უამრავ ლექსებს წერს, ძალიან კარგი ლექსები აქვს მას დაწერილი, პირადად მოვისმინე მისგან, რამაც აღმაფრთოვანა სამშობლოს თემაზე დაწერილი და ჩვენ ისტორიულ წარსულზე, რომელიც დღევანდელობასთანაც არის კავშირში, ის უამრავ ადამიანს იცნობდა და იცნობს და იხსენებს და ძალიან საინტერესო იქნებოდა მისი აქ მოსვლა, შეხვედრა, რადგან
უფრო თვალსაჩინოა, როდესაც თვითონ საუბრობს რესპონდენტი, მაგრამ სამწუხაროდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მან ეს ვერ მოახერხა. Თა სიტყვის დიდო სტატია ძალიან კარგი მოსაუბრე გახლავთ, მიუხედავად იმისა, რომ ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ინსულტი აქვს მას გადატანილი, ძალიან ბევრი ლექსი ახსოვს კლავზე პირად და ამითი მართლაც ჩვენ სამაყო გვაქვს, რომ ამგვარი ადამიანები დღესაც გვინათებენ გზას და ჩვენს გარშემო არსებობენ და არიან. საოცარი მესაიდუმლეა, ანუ თითოული ქართული სიტყვის დიდო სტატი უკირკიტებს თითოულ ქართულ სიტყვას და სულ სხვა ანალიზდებს სიტყვაში ჩადებული, ჩაკირული საიდუმლო ქართული ენისა. ძალიან მრავალხმიერია და ეს ხედვა იმდენად საინტერესო იყო, რომ არ მოგბეზრდებათ ბატონ მერაბთან საუბარი. დრო ისე გაგვეპარა, რომ ვერ შევამჩნიე და ის, რა თქმა უნდა, თავისთავად აი ესეთი კარგი მოქართული ადამიანი ყოველთვის გამოირჩეოდა. ისეთ დიდ, რასაც ასე ვთქვათ, ინსტიტუტი ქვია, სადღეგრძელოა ეს, თუ კარგად წარმოჩენილი ისტორია, დიდებული ქართული ისტორია ჩვენი საუკუნეებიდან წამოსული და მას აი ასეთი ისტორიებიც ბევრი აქვს ხალხთან ურთიერთობისა, დიდო სტატია სიტყვისა, ქართული სადღეგრძელოსი, უამრავი ნათლობა, დაბადების დღე, ქორწილი, ნუ რა თქმა უნდა, ჭირი და ლხინი უერთმანეთოდ არ არსებობს, ჭირი, ძალიან ბევრი, ასე ვთქვა, თავისი დიდოსტატური სიტყვით წარმოუჩენია და გაცხოლია აი ამ უზარმაზარ საზოგადოებას და ყოველ მხრივ გამოუჩენია მას თავი, რომ მისი შემხედვარე, მისი სიტყვის მოსმენის შემდეგ სხვა გამოჩენილ ადამიანებსაც კი ხელი აუწევიათ. ზურაბ ქაფიანიძე, იცით, ჩვენი ბრწყინვალე მსახიობი, რომელიც ახლა გარდაცვლილია, მეგობრობდა მასთან და იცით, რომ ზურაბ ქაფიანიძეც არაჩვეულებრივი სიტყვით და ძალიან ისეთი სიტყვებით გამორჩეოდა, რომელიც სუსწოდებოდა და გულს მალამოდედებოდა და მასაც კი უთქვამ, სადაც შენ ხარ მერიქიფე, მე იქ არ გამოვდგები, მე გვერდზე უნდა გავიწიო. ასეთი ადამიანები ისტორიას ქმნიან, ძალზე საინტერესოა მისგან მოწოდებული ეს ინფორმაცია, რამაც მე ძალიან გამახარა. მადლობა თქვენ ამისთვის, ბატონო მერაბ, რომ მისმენთ, რომ ყურადღებით ადევნებ თვალს ჩემს გადაცემას და ახლა გავაგრძელოთ აუცილებლად უკვე აკაკის შემდგომ თემაზე საუბარი, ეს გახლავთ გამზრდელი. წლების წინ სატელევიზიო ინტერვიუში თამას ვასაძემ თქვა ასეთი რამ: არ შეიძლება, რომ აკაკი წერეთელს ეპიგრაფად წამწვარებული სიტყვები ვუძღვნი ჩემს პედაგოგებს, სერიოზულობით დაეწერა, მაშინ დიდი ირონია და სარკაზმიაო. და ვისაც წაუკითხავს და ვიცით, რომ ბევრ წაგვიკითხავს და ისწავლება კიდეც, ხომ? ჩემი თავგადასავალი, სადაც თავიდან ბოლომდე არის მოთხრობილი ის მკაცრი წესები, როგორ ექცეოდნენ მასწავლებლები მოსწავლეებს, როგორი სადამჟელო ღონისძიებები ტარდებოდა, სახაზავით ურტყამდნენ, მათ თავისუფალ ნებას ახშობდნენ, იყო მხოლოდ ზეპირი მეტყველება და იმის იქით, რომ გაეგოთ თუ რა იყო ამა თუ იმ ნაწარმოებში, რა აზრი იდო, როგორ უნდა გაეშალათ, ემსჯელათ, ეს საერთოდ არავის არ აინტერესებდა. მუხლებზე აყენებდნენ მოსწავლეებს, ჯიდნენ, არ
ინდობდნენ და ერთ-ერთი ასეთი მოსწავლის მაგალითიც აქვს თვითონ აკაკის მოყვანილი რომ იმდენჯერ დააყენეს მუხლებზე და იმდენად იყო მიჩვეული მუხლებზე დგომას ყოველთვის ის ბავშვი ის მოსწავლე რომ ერთხელაც როდესაც არ დასაჯეს და ჩვეულებრივად ფეხზე მდგარს მოაყოლეს გაკვეთილი მან ვეღარ მოახერხა გაკვეთილის მოყოლა სანამ ისევ მუხლებზე არ დააყენესო. შეხედეთ რა მხელა თავისუფალი ნების მოქცევა იყო ეგრეთ წოდებულ ცხრა პირიტულში, როგორ ტეხდნენ თავისუფლად მოაზროვნე საზოგადოებას წელში, რომ არ დაესვათ მათ კითხვები, არ გასდილიყვნენ, არ განვითარებულიყვნენ. თვითონ აკაკისაც აქვს ხომ საუბარი იმაზე, რომ მან თითქოს ეშმაკობა იხმარა, რომ მარჯვენა ხელი დაეწერა, მარცხენა ხელი გაუშვირა. დამსჯელს რომ სახაზავი დაერტყა, მაგრამ ორმაგად მოხვდა ორივე ხელზე საშინლად და არტყეს მას და დიდი ტკივილი მიაყენეს და უამრავი ასეთი მაგალითი. ეს რატომ დაგჭირდა? სწორედ ისე თამას ვასაძეს მიუბრუნდეთ, მართლაც არ შეიძლებოდა რომ მას ეს დაეწერა სერიოზულობით უძღვნით ჩვენს პედაგოგებს. თუ შეიძლება ითქვას, ორ პედაგოგს გამოარჩევდა და ეს ორი პედაგოგი გახლდათ ხაზიმირ რუძეევიჩი, კაზიმირ რუძეევიჩი და მეორე ეს იყო ფრანგი მუსიე ტერესი, რომლებსაც ანგარის უწევდა, პატივს სცემდა და ისე ამ წლებს გაუკუღმართებულს უწოდებდა და რა თქმა უნდა ჩაგვრაც. როდესაც ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა, მან ინსულტი გადაიტანა და ძალიან ცუდად იყო, აი ამ დროს ყველა თავისი ნაწარმოები, რაც დაეწერა, გამოჩენილი ძალიან ისეთი ქალბატონები უკითხავდნენ მას თავის ლექსებს, პოემებს, ნაწარმოებებს და კრიტიკულად იყო აბსოლუტურად ყველა ნაწარმოების მიმართ განმსჭვალული თავისი დაწერილი ნაწარმოებების მიმართ. მაგრამ როდესაც ერთ-ერთმა ქალბატონმა, ეს ქალბატონი პოლონელი ქალბატონი გახლდათ, ანეტა იურკევიჩი, წაუკითხა გამზრდელი ცრემლები გადმოსცივდა და თქვა: ეს მართლაც კარგად დამიწერიაო. მოდით ახლა ვისაუბროთ ამ ნაწარმოებზე და გავაანალიზოთ. ნაწარმოების გმირი გახლავთ აფხაზი ბათუ, ვაჟკაცობით გამორჩეული, არაჩვეულებრივი პიროვნება, ამას ხაზს უსვავ, არაჩვეულებრივი პიროვნება ადამიანი, რომელიც მცირედითაც კმაყოფილია იმით, რაც ვაჟკაცს ყოველთვის აქვს ბოძებული: კარგი თოფი, კარგი ხმალი, კარგი ცხენი დანაბადი, რას ინატრებს ხვას ამის მეც კაცი მისებრ დანაბადი. მას გადაუწყვეტია დაოჯახება და მოიყვანა არაჩვეულებრივი ადამიანი, მისი ნამდვილი მეწყვილე. ეს გახლავთ ნაზიბროლა. ნაზიბროლა სახელია სამეგრელოს ასულია, მოწყვეტილიცით ვარსკვლავი, ედემს ალვათ ასულია და გვიხასიათებს, ანუ აგრძელებს დახასიათებას აკაკი, რომ ელფერობით ვარდი არის, სინაზით კი მორცხვია, ტრფობისათვის ჯერ პირველად გულის კარი გაუღია. ისინი შესტრფიან ერთმანეთს, მერცხლის ბუდესავით არის მათი სახლი, მათი პატარა ქოხი მთის მწვერვალზე, ცის მახლობლად, როგორც გვეუბნება პოეტი, რომელიც პირდაპირ თითქოს ღმერთის აღსავლის კარს, ანუ ჭიშკარს აღებს და პირდაპირ ღმთის სიყვარულს, ენერგეტიკას უერთდება. თავისი სისუფთავით, სიწმინდით, სიალალით, პატიოსნებით და ეს ფაცხა ამღვიმის პირად მიწნული და მიგრეხილი დრო და ჟამის შესაფერად, ზამთარ, თბილი, ზაფხულ, გრილი. ისინი
ubedniere sicilni arian da nazibrola tuiton sahelse so daugordebit bruliwit subta spetakti tsminda da aseve nazi kmileba tuiton khvtisnieri adamiani khvtismier shekmili am siharuls da am siqvaruls ratkma unda unda kondes ძალიან ბედნიერი გაგრძელება და ძალიან ბედნიერი დასასრულიც, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ წუთი სოფელი დიდხანს არავის ახარებს და აი ასეთი დისონანსი შედის მათ ცხოვრებაშიც ტკივილის მწუხარების სახით და ეს რა უნდა იყოს Poeti gueubneva, magram khangrzlive sopeli gaakharebs mismesgana tapshi ures mtsare naghvels mtrisas misi gamotsana da bnela ise rom aghar chans tititvaltan mitanili tsam risxanebs elvaçekam nadirsats ki uftkhodzili kari zuis gulsaklavat tsima ushebs kokis pirat khanak khanik mtam ghrebshi gavardeba mekhi khshirat თითქო მართლა თვით ჯოჯოხეთს აუშვია ქვეყნა ძარი, აიტანა შიშის ქარმა თანასწორად მთა და ბარი. ამ დროს ხოლმე თვითეშმაკიც ეძებს ძრწოლი თავშესაფარს, მაგრამ დახეთ, ვიღაც მგზავრის სტუმრად მოსდგა აფხაზის კარს. ამ ბუნების გავებული, გაშმაგებული მგრგვინავი ცის ფონზე თვითონ ეშმაკიც რომ ძრწოლას იწყებს, ვიღაც მგზავრი მიადგა ფაცხის კარს. რა თქმა უნდა, ამან დიდი გაკვირვება გამოიწვია აფხაზისა. ის არის ბაშლიყი, თავშებურული, თავს არ აჩვენებს, სახეს არ აჩვენებს ჯერჯერობით, ამასაც თავისი დატვირთვა აქვს, ეგრეთ ალეგორიული გადატანითი მნიშვნელობით, რომ ადამიანი, რომელიც სახეს პირდაპირ არ აჩვენებს, სახეს ამ საშინელ ამინჩი მისული და ჯერ გამოცანად ტოვებს, ის არის რაღაცა ქვეტექსტებით, ქვენაგრძნობით მისული და ეს მართლაც ასე აღმოჩნდება სამწუხაროდ და მას პინძელო სიცილი თქვა, წახდა ჩემი ხუმრობაო, ვერ მიცანი თუ გეწყინა ეს უდრო სტუმრობაო. საფარ შენ ხარ ენაცვალო სიძიშვილი, მაგ შენ თავსო, ეკთვალები რაღაც ნახვენ, შენ უკეთეს სანახავსო. აღმოჩნდა რომ მას ეწვია საფარ ბეგი, ბეგი ბატონს ნიშნავს, სოციალური იერარქიით მაღალ საფეხურზე მდგომი ადამიანი იყო, მაგრამ საუკეთესო მეგობრებიც, მათნაფიცებიც, ძმებიც მასე უფრო ტკბილად ერთმანეთთან თანაშეზრდილები, რადგან მორდუობა, ძიძიშვილობა, ეს იყო ის ტრადიცია, რომელიც საუკუნეებს გადასდევდა და ითვლებოდა, რომ ძიძიშვილი და ძიძიშვილობა იმდენად საპასუხისმგებლო მოვალეობა იყო და დასაცავი, რომ თუ კი დასაცავი შეიქმნებოდა, ძიძიშვილის სიკვდილზეც უნდა წასულიყო მეორე ძიძიშვილი მის გამო. და აი როდესაც იგებს, რომ მას ალმასხიტის ცხენი უნდა რომ მოიპაროს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ სილამაზით განთქმულ ზიახანს თავი მოაწონოს, რომელსაც არანაირი ღირებულება არ გააჩნია გარდა თავისი სილამაზისა, და ამ ღირებულებებს სამწუხაროდ მოკლებულია საფარიც, რასაც ვერ ვიტყვით ბათუზე, ბათუ არის ნემაღალი, პატიოსანი, ალალი, მართლაც ადამიანი, პიროვნება, ეს კი დარჩა უმწიფარი, გაუზრდელი თავისი ქმედებით, თავისი ასე ვთქვათ გამოცანებით,
და შუაღამეს სახლში შეჭრით, შეჭრა იყო ეს და ამას განვავრცობდა მიხვდებით რაზეც ვსაუბრობ, მან პასუხის მგებლობა ასე უმწიფრად თავს შემოახვია ბათუს, რადგან იცოდა ბათუს ხასიათი, იცოდა მაღალის ნეობა ბათუსი, რომ არც ერთ შემთხვევაში თავის ძიძიშვილს არ გაიმეტებდა და ვერ გაიმეტებდა ხიფათისთვის და ამ საპასუხის მგებლო მოვალეობას, რომელიც რა თქმა უნდა ზნეობით არ გამოირჩეოდა და ძალზე შეაწუხა ამის გაგონებამ ბათუ, რომ ზიახანუმის თავს მოსაწონებლად უებრო ვაჟკაცის ალმასხეთის ცხენი უნდა მოეპარა და მიიყვანა, რომ დაერწმუნებინა თავის სიყვარულში, არადა ორივე ნებას იყო აყოლილი, ზიახანუმ საერთოდ არ უყვარდა იგი და არც საფარს არ აქვს მის მიმართ არანაირი გრძნობა, რასაც ქვია ღვთიდან წამოსული გრძნობა, ეს არის ის ლტოლვა, ის ვნება, რომელიც უნდა ამ პირობის შესრულებით გადაფაროს და თვითონ ხართეძოზე წამოწოლილი, მართლაც რომ ხართეძოზე წამოწოლილი, ძალიან მშვიდად იღებს ბათუს სიტყვებს, ისედაც ჩანს, რომ ამისთვის მოვიდა, რომ მთელი პასუხისმგებლობა ბათუსთვის დაეკისრებინა, იცოდა რა მისი ხასიათი, კიდევ ერთხელ მიმეორებ, და ბათუ შეწუხებულია, მაგრამ იქ სადაც სიყვარულია და გრძნობა, თუმცა იცის, რომ ეს სიყვარული არ არის ის სიყვარული, რომლისთვისაც შეიძლება ადამიანმა ყველაფერი გაძვიროს, ის ცეცხლთან თბილად მოაკალათებს თავის ძიძიშვილს და აი ამ კუნაპეთ მგრგვინავ ხამეში თვითონ შეუდგება საპასუხისმგებლო მოვალეობის შესრულებას, რომელიც რა თქმა უნდა მას არ მოსწონს, მისთვის ეს არის უზნეო დავალება, მაგრამ როგორც უკვე ვთქვით, აუცილებლად უნდა გადაარჩინოს თავისი ძიძიშვილი, მან არიცის გზები, ჯერ ერთი და მეორეც ალმასხიც ის თავს ვერ დააღწევს და შეიძლება სიკვდილით დასრულდეს ცხენის მოპაროვის ამბავი. როგორი დიდი ზნეობა არის ბათუსი, როდესაც სულს, გულს, სახლის კარს, ყველაფერს უღებს თავის ძიძიშვილს, ანდობს თავის ერთადერთ სიცოცხლეზე მეტად ძვირფას ადამიანს, ახალშერთულ მეუღლეს და მიდის დავალების შესასრულებლად. დავალების შესასრულებლად, საიდანაც შეიძლება ცოცხალი ვერც კი დაბრუნდეს, მაგრამ იგი მზადა ეს დავალება შეასრულოს და განავრცობს კიდეც აზრს ალმასხიტის შესახებ, თუ როგორ ვაჟკაცთან შერკინება, პირდაპირ შერკინებას არ ვამბობ, მაგრამ როგორ ვაჟკაცთან უნდა მივიდეს, რომ მას ცხენი მოპაროს. ვაჟკაცია, თვალტანადი, ცხენოსანი უებარი, მეტოქეა ჩემი მხოლოდ ერთადერთი საშიშარი და აი ამ შორს გაისმის მისი ქება, ჩვენი ცხშირი სტუმარია ბიჭობით და სილამაზით, ქალებიც კი გადარია. ერთი სიტყვით ამ საპასუხისმგებლო დავალებაზე, წასული ძიძიშვილი შვიდად არის, რომ მას აუცილებლად თავისი ძმაზე უფრო ძვირფასი ადამიანი და ორივე ადამიანი დახვდება დიდი სიყვარულით და ბედნიერებით და ირიშრაშა ქარი ჩადგა, გადიყარა, დადგა დარი, ლურჯ ბედაურს მოაგელებს მეგობრისთვის მეგობარი. მოიყვანა, დააბადა, შინ შევიდა წყნარად, ფრთხილად, გრძელნაბადში გამოხოვ სტუმარს ძინავს იქვე თბილად. აუ არა გვერდი მიდის იქ, სადაც ის ეგულება, ვინც სიცოცხლეს ურჩევნია, სულს წირავს და თავს ევლება. მაგრამ რა ხდება მას? ხდება
საზარელი სურათით, მაგაშლილით იმის კედელს თავსახლის დახმას არიღებს, მინგრეულს და მონგრეულს ახედავს, იქვე მის ქვეშ ავგებს. მიხვდა ქმარი, რაც მომხდარა, ზარი დაჰკრა და ეცა, და რომ კრინტიც არ დაუძრავს, იქვე უხმოდ ჩაიკეცა. წარმოიდგინეთ ახლა, პაუზა მეც მქონდა, რომ უბრალოდ გავიაზროთ, თუ რას განიცდის ამ წუთას ბათუ. ბათუ, რომელმაც სიცოცხლეც კი სასწორზე შეაგდო თავისი ძმათნაფიცისთვის, მეგობრისთვის, ძიძიშვილისთვის, ძმასავი თანაშეზრდილისთვის. ყველაფერი გააკეთა. სასწორზე დადო თავის სიცოცხლე და ჩააბარა მეუღლე, ახლა შერთული მეუღლე მას. და ერთი წუთით ეჭვი არ შეპარვია, რომ ყველაფერი ნორმალურად რიგზე დახვდებოდა. ის ხელმეორედ ცოცხლად მოკვდა და ცდილობს, რომ ისევ აღსდგეს ფერფლისგან, ძალა მოიკრიბოს, თავის თავში გააერთიანოს ის ძალები, რომ ზნეობიდან არ გადავიდეს, ცოდვას არ მიუკაკუნოს კარზე და სისხლის მსმელ მკვლელად არ იქცეს. ადამიანი, რომელმაც ირჩია სიწმინდე, ზნეობა, ღვთის სიყვარული, მერცხლის ბუდესავით გადმოკიდებულ ფაცხაში, ქოხში, რომელიც მთის მწვერვალზე სწორედ უფლის ჭიშკართან ჩადგა, დადგა და მზის ამოსვლას და უფლის სხივებს ელამუნებოდა მისი ცხოვრება, მისი სიცოცხლე თავის მეუღლესთან ერთად. შეიძლება კაცი წუთში მკვლელად იქცეს. ამ ურჩოფობაშია ბათუც, რა გააკეთოს, როგორი მძიმეა მისთვის ეს ასაწევად. მაგრამ ის თვითონვე ანგეშებს თავის ცოლს, მივიდა და უთხრა მტირას, ნუ სტირი, გენაცვალე, რაც გინახავს ის, მარია, დაირიწყე ისევ მალე. ყოველგვარი მოსავალი კაცის თავზე უნებური, ღვთის რისხვა და ტყუილად ბეც, რას უჩივი, რად ემდური. და შეუმშრალა ცრემლები, თვითონვე დაამშვიდა, დააწნარა და ყველაფერს აკეთებს, რომ არ შემჩნეს, რომ იმ საზღვარს არ გადავიდეს, რასაც ადამიანობის საზღვარი ქვია. მიდის სტუმართან, ეუბნება, ადე ძმაო, გაღვიძებას არ აპირებ, მგონი დღესა წამოვარდა ზეზე საფარ, შემკრთალი და დარცხვენილი, მაგრამ როცა შვიდ სახეზე შეამჩნია მაზღიმილი, გაიფიქრა, მადლობა ღმერთს, არაფერი შეუტყვია, თუ არა გულმკერდს გამიხვრეთ და ხანჯლის წვერი დაანტყვია. რა გააკეთა საფარბეგმა? თუ დაუკვირდებით და დაკვირვებაც არ გვინდა, პოეტი გვექარაგმება ალეგორიული სახით გადატანითი მნიშვნელობით, გვეუბნება იმას, რომ ბათუს, მიუხედავად სოციალური იერარქიისა, იმდენად და განსხვავებისა, იმდენად დიდი იყო მისი ადამიანური საზომები, მისი ზნეობა, მისი სისპეტაკე ვერასდროს ვერ შესწუდებოდა საფარბეგი მას. ამიტომ მან ქვეცნობიერში ჩამარხული დიდი ხნის მინელებული მოუნელებელი ბოღმა ამოიღო და შური იძია მასზე, რომ შეებღალა ის, რაც ყველაზე ძვირფასი იყო ბათუსთვის. ანუ ისევ გამოეყვანა იმ ღვთიური ედემიდან, რომელიც მან მოიწყო თავის დროზე ადამი და ევა იქნენ ამ ედემიდან გამოგდებულნი და შემდგომ ადამიანური ცხოვრებით, ტანჯვა-წვალებით მიიკვლევდნენ გზას. და აი ბათუ ამ ქაოს გაერიდა, ისევ ღვთიურ ედემში შეაბიჯა და მან ქვეცნობიერად საფარბეგს უგულისხმობ, დაუპირისპირა
ისეთი საშინელი რამ, რომ მასზე შური იძია მის კარგ ადამიანობაზე, რომელსაც ვერ შესწოდა ვერასდროს თავის დროზე, რომ იმ ედემიდან გველის სახით შესრიალებულს მაცდურს, რომელმაც თავის დროზე ევა აცდუნა, აკი ძალმომრეობა გამოიყენა და არაცდუნება უწმინდესი ადამიანის ნაზიბროლას ნამუსის შესაბღალად, გამოეყვანა ამ ედემიდან, ისე გამოეძევებინა ბათუ, რადგან თავზე ხელს აიღებდა იგი და თავზე ხელაღებული ცოდვის კარს, როგორც უკვე ვთქვი, მიუკაკუნებდა, შეაღებდა და გახდებოდა იგი მკვლელი. მაგრამ ბათუ ყველაფერს აკეთებს, რომ თავს მოერიოს. Ak gavixenot chven autsileblad gavivlit amasalosets Grigol Khanstelis tskhoureba, sadats didi Zenoni romanuli epizodebi, romelis chartuli aris am tsqinvale hagiografiul natsarmoebshi, Zenoni romelsats shavsheli katsi, ase vtkvat sheuratsqops მის დას და ნამუს შეუბხალავს ადამიანი, რომელსაც სურს, რომ სულიერ სიმაღლეს შეწყდეს და ბერი გახდეს, მასზე დადევნებული შუაგზაში შემდგომ გაჩერდება და ფიქრობს, რომ მას თუ დაეწევა აუცილებლად მოკლავს და იმ სულიერებას ვერასდროს ვეღარ ეზიარება, უკან იბრუნებული კი თავს შეირცხვენს, რომ დის შემარცხვენელ საკადრის პასუხი არ გასცა და შინვე გზიდან ბრუნდება, მიდის დედა ფებრონიასთან მერეს მონასტერში, სადაც ხვდება მას გრიგოლი და უფალთან თანაზიარობა შესთავაზებს სიცოცხლის ბოლომდე. იგი დიდი ზენონის სახელით არის შემდგომ მოხსენიებული და აი ამას აკეთებს ბათუ, ყველაფერს ატრიალებს შიგნით, რომ მისი სულიერი სიძლიერე არ გამოვიდეს კალაპოტიდან, არ გადმოანგრიოს და როდესაც გამოაცილებს ხენზე შესვამს, უპატრონებს, პატივს ცემს და ნახევარ გზაზე ჩამოიყვანს, მიუბრუნდება და ეუბნება: საფარბეგო პირშაობა, შენი ვიცი შემიტყვია და დღეიდან ჩვენ ორშუა მოციქული არის ტყვია, არასთქვარ არც მე კითხავ, არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელო არჩენდობა უხერხდება და ეუბნება, რომ წავიდეს თვალიდან, დაეკარგოს და მასში უცებ რაღაცას გააღვიძებს, იმ რაღაცას, რომელიც პატარა, სულ ცოტა მაინც არის დარჩენილი, რასაც სინდისი ქვია და გულგაღეღილი დგას მის წინაშე და ელოდება სიკვდილს, რაღაც იძრა მის თავში, მოერია ისევ ბათუ თავისი ადამიანობით, ის ნესრული ადამიანია და აი ამ მწიფარს ეუბნება: არა, შენ ვერ შეგეხება სასიკვდილო, ჩემი ტყვია დედნი, ჩემის გაზრდილი ხარ, მისი ძუძუგი წოვია, რაც ქვეყანას მიაჩნია რჯულზე უფრო მტკიცესად, რომ გასტეხი ის გეყოფა სიკვდილამდე შენ საკვნესად და აგზავნის თავის გამზრდელთან, გამზრდელთან, რომელმაც გაზარდა არაჩვეულებრივი ვაჟკაცები და გონიერებით, სიდინჯით, წიგნიერებით გამორჩეულია ეს გახლავთ ჰაჯი უსუპი და მასთან მისული არ კლავს, ნახეთ, ტყვიას არ იმეტებს მისთვის, იმიტომ რომ ტყვია ეს ყველაზე მარტივი გამოსავალია მისი ცოდვების აღსახოცად, არა, მან უნდა იწვნიოს, უნდა მოხდეს მასში რაღაცების გადალაგება იმ გზამდე, სანამ ჩავა ჰაჯი უსუფთან, იმ გზამდე რაღაც უნდა ევოლუცია, თუ შეიძლება ევოლუცია დაერქვას ბოლომდე, ტრანსფორმაცია უნდა მოხდეს, გააზრება იმ დიდი დანაშაულისა. მაგრამ მაინც ვერ მიხვდა იმას, რომ რა იყო საჭირო საკუთარი თავისთვის, სწორედ რომ თვითონ უნდა გამოეტანა განაჩენი, რომ ამით წარეხოცა ის ყველაზე დიდი დანაშაული და არა ისევ მარტივი გამოსავალი ეპოვა, როდესაც მიადგება საფარ
Begi, თვითონ იმას რა ქვია, ჰაჯი უსუფს და მიზგან ელის ახლა ბათუს ტყვისგან უარყოფილი, რომ მან მაინც მოკლას და მარტივი გამოსავალით მისი ცოდვები, ასე ვთქვათ, წაიღოს, წარხოცოს. Ისევ სხვას აკისრებს პასუხისმგებლობას, ისევე როგორც ბათუს დააკისრა მთელი პასუხისმგებლობა ზიახანუნთან მისვლისა, უფრო სწორად ცხენის მოპარვისა და ძალიან ბევრი რამისა. Და ყურსუკდებდა ჰაჯი უსუფს, სახე მოინაღლიანა, სიდიადე ამ მუხთლობის, თვალწინ გაისიგრძეგანა, ოხრეთ კითხა, მერე, რომ გაიგო, რას თქვა ქმარმა, მაპატივა შეცოდება, როგორც მამდა მეგობარმა. მხოლოდ ეს კი დამავალა, ნახე შენი გამზდელიო, დამაგ შენი საქციელის პასუხს მისგან მოველიო. Და პასუხი რა არის? Და გასმის წინ ისევ პატარა, გასაზრდელი, მოუმწიფარი ადამიანი და პოეტი გვეუბნება, მაგრამ მარტო წრთნა რა სუზანს, თუ ბუნებანც არ უშველა, ყველაფერი გააკეთა, ის დიდი მადლი, რასაც სწავლა, აღზრდა, ადამიანობა ერქვა, გაუნაწილა, მისცა, იშრომა, მაგრამ მან ეს ყველაფერი არ დააფასა. Და გულგაღეღილი, რომელიც ახლა დგას ჰაჯი უსუფის წინაშე და ელოდება გამოსავალს და ელოდება იმ სწრაფ ტყვიას, რომელიც დაამთავრებს მის უნამუსობას და ცოდვებს მთლიანად, ასე ვთქვათ, გაანულებს, ანუ ცოდვები მთლიანად გაქრება მასთან ერთად, არა, უმძიმეს გამოსავალს სთავაზობს ჰაჯი უსუფი და ეს გამოსავალი არის საკუთარ თავს გამოუტანოს განაჩენი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში მას მძიმე ტვირთად დააწყვებოდა. ეს მძიმე ტვირთი იყო ბათუსი, ნაზიბროლასი, თავისი აღმზრდელისა, რომელსაც კიდე უამრავი ადამიანი უნდა აღეზარდა. Da, ai ჰაჯი უსუფი ეუბნება, შენ სიკვდილის რა ღირსი ხარ, სასიკვდილო მე ვარ, მხოლოდ რომ კაცად ვერ გამისდიხარ, წარმოთქვა და საფეთქელში მიიჭე და ცხელი ტყვია, ჩაიკეცა სულთან ბრძოლი, წამლის კვამლში გაეხვია. ზნეობა, ადამიანობა მოდის დაბადებიდან. Ბევრი რამე შეიძლება შეითვისო, ისწავლო, გაითავისო, მაგრამ ის, რაც სულში ჩაგირულია, ვერავინ ვერ აღმოფხვრის, ვერავინ ვერ ამოშანთავს. ბათუ დარჩა ღვთიურედემში უდიდესი ტკივილის ფასად, მაინც ადამიანად, უდიდეს ზეკაცად. და ამ დროს საფარბეგი პატარა აწაწინა ადამიანად, რომელიც ვერასდროს ვერ შესწუდა ღვთიურ საზომებს, კაცობისა, ადამიანობისა, ზნეობისა. აქ ილიას დავიმოწმებ, ილია ამბობდა, რომ სიტყვა კაცური არ მიყვარს, იმიტომ რომ კაცი თვითონ უნდა იტევდეს აი ამ ყველა თვისებას, რაც ნამდვილ კაცს უნდა ახასიათებდესო. Და თუ კი არ არის ის ნამდვილი კაცი, მას ვერავინ ვერ უშველის, მართლაც წვთნა რას უზამს, თუ ბუნებამც არ უშველა. ხუმრობდნენ წარეთი ხუმრესო აკაკის მასწავლებლებმა, რომ თუ ის წესიერი არ გამოვიდა, მაშინ ყველა მასწავლებელმა შუბში ტყვია უნდა დაიხალოთო. Არა, შუბში ტყვია არ უნდა დაიხალოს მასწავლებელმა, მაგრამ აქ უმკაცრესი განაჩენი იმიტომ გამოუტანა, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში მას ეფიქრა, ეწვალა, ეშრომა და მისულიყო ბოლოს და ბოლოს იმ კონდიციამდე, იმ წერტილამდე, საიდანაც მასში უნდა მომკვდარიყო კაცი ვნებით სავსე და დაბადებულიყო
ახალი კაცი, ახალი ადამიანი, რომელიც სულის ევოლუციას ნულიდან დაიწყებდა და ახლიდან შეიმოსებოდა ადამიანური საზომებით. აი ეს სათქმელი დაგვიტოვა აკაკი წერეთელმა თავისი ნაწარმოებით, ეს საფიქრალი და ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი ფორმულა, რომელიც ზნეობის გაკვეთილი და ზნეობის მაგალითი იყო თაობებისთვის, ადამიანებისთვის, საზოგადოებისთვის, კითხველისთვის და მას არასდროს უნდა გადავწდეთ. დღეს ამის დავამთავროთ. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.